intimité dont tu es le père. Pardon? Hein? C'est une femme qui dit à un homme, nous avons eu une relation intime, hein? Je porte le fruit de cette relation intime dont tu es le père. Hein? ეს ქალია, რომელიც ეუბნება მამაკაცს, რომ ჩვენ გვაქვს ინტიმური ურთიერთობა, ამ ინტიმურ ურთიერთობას აქვს თავისი ნაყოფი, ბავშვი, რომლის მამაც ხარ შენ. À l'homme ensuite, à cet homme ensuite d'assumer et de s'identifier à cette fonction paternelle ou pas qu'une femme lui offre. და უკვე ამ კაცია დამოკიდებული, რამდენად აღასრულებს ის მამის ფუნქციას და მამობრივ ფუნქციას, რომელსაც მას სთავაზობს და აძლევს ქალი. Et en retour, hein, du fait de cette reconnaissance du père, hein, comme signifiant de son désir, hein, l'amour de la mère pour cet enfant devient un amour qui n'est pas un amour tout-puissant. Pourquoi? Parce que cet amour sera défini fondamentalement par l'interdit de l'inceste, à savoir que les éléments érotiques de cet amour vont être mis de côté, hein, et rendre cet amour et décompléter cet amour de ces éléments érotiques dans la relation mère-enfant. Et c'est ça l'interdit de l'inceste. C'est-à-dire qu'il y a une jouissance qui est interdite. Et Lacan tenait à ça pour que l'enfant ne soit pas psychotique, quoi. ესე იგი, სხვაგვარად რომ ვთქვათ, მამა ამ აღიარებითი აქტის შემდეგ, როდესაც დედა აღიარებს ამ კაცს, როგორც მამას, რომელმაც მერე უნდა აღასრულოს ეს ფუნქცია, მამას როგორც დედის სურვილის აღნიშნელს, დედის სიყვარული ბავშვის მიმართ, უკვე ამ მამის მეტაფორის და აი ამ ჩანაცვლების შემდეგ, დედის სიყვარული ბავშვის მიმართ აღარ არის ყოვლის შემძლე, რადგან ამ სიყვარულზე უკვე ვრცელდება ინცესტის აკრძალვა და კანონი, რაც ნიშნავს იმას, რომ დედის სიყვარული ბავშვის მიმართ ამავე დროს გასუფთავებული და დაწმენდილი ხდება ეროტიული ელემენტებისაგან. ეს სიყვარული ეროტიზმისაგან ხდება თავისუფალი, ესე იგი, მამის მეტაფორა სხვა არაფერია თუ არა აკრძალვა ტკბობაზე, დედის მიერ ბავშვის ტკბობაზე, ეროტიულ ტკბობაზე, რაც ამავე დროს ბავშვს გადაარჩენს ფსიქოზისაგან. რაც წინააღმდეგ შემთხვევაში გამოიწვევდა ფსიქოზს. Vous voyez bien qu'à partir de la métaphore paternelle, on ne peut plus dire que le désir d'une mère pour son enfant serait un désir fou, sans limite. Fou. D'accord, on parle du désir fou dans le séminaire 11. Ah, fou, hein, oui. C'est-à-dire sans limite. Oui. L'amour d'une mère est un amour limité, hein, où le désir est un désir limité par la métaphore paternelle. სწორედ მამის მეტაფორის შემდეგ, მამის მეტაფორის ოპერაციის შემდეგ, როდესაც ბავშვი როგორც სურვილის ობიექტი ჩანაცვლებულია მამით, იმიტომ რომ მეტაფორა ჩანაცვლებას ნიშნავს, ერთი რაღაცის მეორეთი, დედის სიყვარული აღარ არის გიჟური, რადგან ლაკანი ერთ-ერთ სემინარში საუბრობს გიჟურ სიყვარულთან, ანუ გიჟდედას, რასაც ვეზახით ჩვენ. და ამავე დროს დედის სიყვარული ფრიად ლიმიტირებული, ჩარჩოშია მოქცეული, Et Lacan dira que le manque du désir génital de la sexualité adulte s'introduit par cette limitation
du désir par la métaphore paternelle, et cette limitation du désir, il l'appellera le phallus, comme signifiant du manque. გენიტალური სურვილის, გენიტალური ჩვენეს თქვით სწორედ, კითხვა დაისვა, რომ სად ჩნდება უკმარისობა და ნაკლი გენიტალურ კომპონენტში, გენიტალური სურვილის ზრდასრულთან, ზრდასრულ სექსუალობაში პოულობს უკმარისობას მას შემდეგ, როდესაც მამის მეტაფორის წყალობით დედის სურვილი და ბავშვსა და დედას შორის ურთიერთობა არის ლიმიტირებული. ესე იგი, ამ ლიმიტაციის და მამის მეტაფორის ოპერაციის შემდეგ ტკბობა აღარ არის უსაზღვრო, სიყვარული აღარ არის უსაზღვრო, არამედ ლიმიტირებულია, ეს ლიმიტი კი აფუძნებს უკმარისობას, ფუნდამენტურ უკმარისობას და შესაბამისად ფალოს, რომელიც არის ამ უკმარისობისა და ნაკლის აღმნიშვნელი. ფალოსი არის ის, რაც აღნიშნავს ამ ნაკლს, სინიფიან, არის აღნიშნელი. როგორც ლინგვისტურად რო თქვა. Je vais traduire signifiant, bien sûr. On n'a pas le langage lacanien géorgien, on est en train de créer ça. Hier, j'ai assisté à un séminaire. Ce que Lacan appelle le phallus, c'est ce que les Grecs appelaient déjà la valeur qu'on donne aux objets. C'est-à-dire que si une partenaire féminine devient ma partenaire, hein, je peux la présenter comme étant le soleil de ma vie, quoi. Hein? C'est-à-dire l'être, ça veut dire quoi? Ça veut dire que cette partenaire devient le signifiant phallique. Le signifiant phallique, ça veut dire que cette femme est le signifiant de mon propre désir. C'est ça le phallus. Hein? C'est-à-dire qu'elle est la plus valable pour mon propre désir. Phalos is raსაც ლაკანი უწოდებს ფალოს, ბერძნები უწოდებენ ფალოს რაღაცას, რაც გარკვეულ ობიექტს ანიჭებს ღირებულებას. გარკვეულ ობიექტს ძენს ღირებულებას, ფალიკური ღირებულებით ტვირთავს მას. მაგალითად, ქალი პარტნიორი, უბრალოდ ქალი, რომელიც ხდება ჩემი ქალი, ჩემი პარტნიორი, ესე იგი ის შეიძლება ითქვას, რომ უბრალოდ ქალი კი არ არის, მე ვიტყვი, რომ ის არის ჩემი ცხოვრების მზე, ის ანათებს ჩემს ცხოვრებაში. რადგანაც ეს ქალი იტვირთება ფალიკური აღნიშვნელით. ის ფალიკურ თვისებას იძენს ჩემში, ესე იგი ეს ქალი აღნიშნავს ჩემს პირად სურვილს. და ის მოდის, ასე ვთქვათ, ამ ნაკლის ადგილას, რომელიც ფალიკურად წინავს მერე ჩემს ცხოვრებაში, როგორც მზე. Alors, j'ai sauté beaucoup de choses. Hein. Alors, on aurait dû prévoir 3 heures ou 2 séances, tu vois. Et il faut bien terminer. Alors, j'ai sauté des pages, mais on aura d'autres occasions. Hein, pour dire l'essentiel, il resterait, mais je vais vous le dire rapidement, pour qu'on ait le temps de discuter, il resterait à définir ce que Sappho appelle très justement comment le sujet réalise ainsi, à partir de ce qu'on a dit, comment un sujet réalise son désir comme hétéro ou homosexuel, indépendamment de son sexe. ბევრ გვერდს და ბევრ რამეს გადავახდით, რა თქმა უნდა, ბევრი რამის გამოტოვება მომიწია დღეს სემინარში და შეიძლება სხვა დროს გავაგრძელოთ. მაგრამ ბოლოში დასკვნის სახით განსაზღვროთ ის, რასაც მუსტაფა საფუანი უწოდებს, უпростоრად დეფინირება მოვახდინოთ იმის, რაზეც საუბრობს მუსტაფა საფუანი. საქმე ეხება იმას, თუ როგორ
რეალიზდება სუბიექტი, ან როგორ ახდენს სუბიექტის საკუთარი ჰეტერო ან ჰომო სურვილის, ჰეტერო ან ჰომო სურვილის რეალიზაციას დამოუკიდებლად მისი სქესისა, ანუ სქესისაგან დამოუკიდებლად. იმიტომ რომ Alors, c'est toute la question dont on parle depuis le début de la psychanalyse jusqu'à maintenant, du choix qu'un sujet masculin ou féminin a à faire entre son narcissisme et la relation d'objet. ეს ის არის, რაზეც დიდი ხანია ლაპარაკობენ ფსიქოანალიზში, საქმე ეხება მასკულინურ ან ფემინურ ობიექტის არჩევის, ფემინურ და მამაკაცურ და ქალურ Pour qu'une sexualité adulte soit possible. მამაკაცურ და ქალურ ფორმებს სექსუალური ობიექტის არჩევის, იმისაც რომ ზრდასრული სექსუალობა გახდეს შესაძლებელი. Du côté masculin déjà, il faut que l'homme assume une perte d'une partie de son narcissisme. რაც შეეხება მამაკაცის მხრიდან, ის რაც მამაკაცმა უნდა შეძლოს, ეს არის ის, რომ მან უნდა აიღოს საკუთარ თავზე, assume ძნელად სათარგმნი ტერმინია, ესე იგი, მან უნდა აიღოს და აღასრულოს, ასე ვთქვათ, საკუთარ თავით, საკუთარი ნარციციზმის რაღაც ნაწილის დანაკარგი, ანუ უნდა შეელიოს. Il est vrai que les hommes pensent souvent qu'ils sont désirés par une femme parce qu'ils sont désirables. C'est ça le narcissisme. მაგალითად, შეიძლება მამაკაცმა ხშირად იფიქროს, რომ ისინი ქალებისათვის სასურველები არიან, იმიტომ რომ მათ სურთ, ქალებს ისინი სურთ, იმიტომ რომ ისინი სასურველები არიან, სასურველი მამაკაცები, სავსენი, რაც სხვარაფერია თუ არა მამაკაცის ნარციციზმი მაგალითად. Alors qu'un homme est désiré parce qu'il est désirant, hein? C'est pas la même chose. Machine როდესაც c'est très bon ça, ce jeu désirable et désirant, c'est ça. ანუ მაშინ როდესაც მამაკაცი სურს ქალს არა იმიტომ რომ ის თავს მიიჩნევს როგორც სასურველ მამაკაცად თავის ნარციციზმში, ანუ désirable. არამედ იმიტომ სურს ქალს კაცი რომ ის არის désirant. Désirant შეიძლება ვთარგმნოთ არა როგორც სასურველი, არამედ როგორც თავად მე ვარ სურვილის სუბიექტი. ანუ მე ვარ ის ვისაც სურს. Désirant ვარ მე და désirable მე ვარ სხვისთვის. სხვისთვის ვიყო სასურველი ერთია და თავად მე განვიცდიდი ამ სურვილს სხვა. ანუ მე თვითონ ვარ ანთებული სურვილით და ამას ამჩნევენ ალბათ ქალებიც. Alors Lacan avait cette formule qui résume tout ça chez l'homme. Il dit l'homme n'est pas le phallus sans l'avoir. Il n'est pas sans l'avoir. Ah ouais. Il n'est pas le phallus, c'est-à-dire il n'est pas désirable sans l'avoir. Hein? C'est-à-dire n'est pas au sens être. Il n'est pas, oui, au sens de l'être, oui. De l'être, oui, de l'être. Il n'est pas sans l'avoir. Sans l'avoir, oui. Oui. ძალიან რთულად სათარგმნია, მაგრამ ლაკანი ამბობს ესეთ ფორმულას, რომ კაცი არ არის ფალოსი, მაგრამ არც მისი უქონლობას განიცდის. კაცი არ არის ფალოსი, ანუ désirable, ანუ როცა კაცი ფიქრობს, რომ მე ვარ სასურველი, როცა თავად განახსახიერებს თავიდან ფეხამდე ფალოს, კაცი არ არის, არ ნიშნავს კაცობა იყო ფალოსი. მაგრამ არც მისი უქონლობაა კაცთან. ანუ კაცობა მის უქონლობას არ ნიშნავს ნამდვილად, მაგრამ ფალოსად ყოფნაც არ არის კაცობა, ასე თუ. ნუ კაცად ყოფნა, ნუ ეს ძალიან ამის თარგმნას დაჭირდებოდა დრო მაგალითად, რომელიც Alors, j'ai un exemple clinique qui va tout à fait dans ce sens-là, à savoir que c'était l'histoire d'un homme dont je me suis occupé, qui avait beaucoup de difficultés dans ses relations sentimentales, parce que ce qu'il voulait donner à une femme, c'était une belle image de lui-même. მე კლინიკური მაგალითით ვეცდები ამის ილუსტრაციას. ერთ-ერთი მამაკაცის ისტორია, რომელსაც ძალიან სერიოზული პრობლემები ჰქონდა
პირად ცხოვრებაში და გრძნობა და ასე ვთქვათ, სასიყვარულო ცხოვრებაში, რადგანაც მას parce qu'il voulait donner, comment vous avez dit? Une belle image de lui-même à cette Oui. femme. რომ ის ცდილობდა ყოველთვის ქალისთვის და ქალებისთვის შეეთავაზებინა საკუთარი ლამაზი ხატი, ანუ საუკეთესო ხატი საკუთარი თავის. Mais le problème était le suivant, à savoir que si on veut donner une bonne image, hein, comme cet homme à une femme, on ne peut pas lui donner autre chose. On ne peut pas lui donner grand-chose d'autre que cette image. Pardon, et parce que cet homme, il veut donner une bonne image de lui-même, il ne pouvait pas donner beaucoup d'autres, il ne pouvait pas donner autre chose que cette image. Ah oui. Ah oui. ანუ ის მაგრამ პრობლემა ის ხო რომ ცდილობდა რა ის რომ საკუთარი საუკეთესო სახე ლამაზი ხატი საკუთარი თავისა შეეთავაზებინა ამ ქალებისთვის მას არ შეეძლო სხვა რამის შეთავაზება გარდა ამის მხოლოდ ამის შეთავაზება შეეძლო მათთვის რაც ქალებს არ აკმაყოფილებდათ. Autrement dit, on ne fait pas l'amour avec son narcisse, avec son image, mais avec l'autre. რაც იმას ნიშნავს, რომ სიყვარულით ვერ დაკავდების მხოლოდ ნარციციზმზე დაყრდნობით და მხოლოდ საკუთარი ლამაზი ხატით, რომელიც რაც უნდა ბრწყინვალე იყოს, გამოუსადეგარია რეალური სასიყვარულო ურთიერთობებისთვის. C'est pour ça qu'il faut perdre une partie du narcissisme pour avoir une sexualité adulte, côté masculin déjà. ამიტომ მაგალითად როცა ჩვენ ვლაპარაკობთ მამაკაცურ სექსუალობაზე, საჭიროა რომ ნარცისტული დანაკარგი მიიღოს და განიცადოს მამაკაცმა იმისთვის რომ შევიდეს ზრდასრულ სექსუალობაში და ობიექტს კონდეს ადგილი. Alors, côté féminin, pour finir, côté féminin, ça se passe un peu différemment, dans le sens où, comme le dit Lacan dans le séminaire encore, une femme n'est pas sans rapport avec la fonction phallique, c'est-à-dire avec la castration. Elle n'est pas sans rapport, mais elle n'est pas toute dans la castration. ქალთან საკითხი სხვანაირად ისმება ლაკანისთვის. ის ამბობს, რომ ქალი არ არის ის, ვინც მოკლებულია კასტრაციას, არც თუ მოკლებულია ქალი კასტრაციას და გარკვეულ ფალიკურობას და ფალოს კასტრირებულობის, ასე ვთქვათ, კონტექსტს, მაგრამ ქალთან, comment vous avez dit, c'est-à-dire la dernière phrase, Christian, j'ai pas retenu. Elle n'est pas toute dans la castration. Oui, მაგრამ ანუ კასტრაციისა და ფალიკურობის ლოგიკა არც ქალია მოკლებული, მაგრამ ქალი მთლიანად კასტრაციაში არ არის. ანუ რაღაც ნაწილი რჩება ქალისთვის კასტრაციის გარეთ. C'est ce qui fait qu'elle a un rapport plus paisible au corps et à la jouissance. სწორედ ამიტომ ქალს უფრო მსუბუქი, უფრო ასატანი დამოკიდებულება აქვს საკუთარ სხეულთან და ტკბობასთან და სხეულებრივ ტკბობასთან. Mais Lacan a découvert une autre jouissance que la jouissance phallique de la castration, on pourrait dire, du côté féminin, ce qui n'est pas forcément une question d'anatomie d'ailleurs. მაგრამ ლაკანმა აღმოაჩინა ტკბობის სხვა ფორმა, სხვა ტკბობა და აგრეთვე კასტრაციის სხვა ფორმა ქალთან, რომელიც არის წმინდა ფემინური ვერსია და ფემინური რომელიც არ დაიკურება კაცთან. Du fait que l'homme avec son pénis, il est dans l'avoir ou ne pas l'avoir, il est limité. Alors qu'une femme est moins limitée du fait même de sa créativité possible, c'est-à-dire de son désir d'enfant, où il y a un prolongement générationnel de son propre corps même, que Lacan a appelé la jouissance autre ou la jouissance supplémentaire d'une femme. მამაკაცი თავისი პენისით პრობლემატურ ურთიერთ სიტუაციაში იმყოფება, რადგანაც მას ის აქვს ან არ აქვს, ანუ კასტრაციის ლოგიკა და ამით ის ლიმიტირებულია. მაშინ როცა ქალი არა
რადგან მას მხარს უჭერს ერთგვარი კრეატიულობა, შემოქმედებითობა, რომელიც აგრეთვე თავს ავლენს ბავშვის სკოლის სურვილში, რომ მას შეუძლია შექმნას, ის არ არის უბრალოდ იმ ლოგიკის ნაწილი, რომ რაღაცა აქვს ან არ აქვს, რაღაც შეიძლება კონდეს ან დაკარგოს, არამედ მას შეუძლია აგრეთვე შექმნას, მოავლინოს სიცოცხლე, რაცაც საფუძვლად უდევს ქალთან ბავშვის სკოლის სურვილი და ამავე დროს ქალს შეუძლია განიცადოს სხვა ტკბობა, რომელიც არ არის ფალიკური ტკბობა. Et il aura cette formule pour une femme, à savoir que une femme l'est, le phallus, le désir, on pourrait dire, sans l'avoir. Elle l'est sans l'avoir. Une femme l'est, le phallus ou le désir, sans l'avoir. Oui. და ლაკანის ფორმულა, რომ ქალს აქვს ფალოსი და სურვილი როგორც ფალოსი სურვილის აღნიშნული და ფალოსით, ქალს აქვს ფალოსი ისე რომ ის მას არ აქვს, ის მას არ ფლობს. ფაქტურად მას აქვს ფალოსი ისე რომ მას ხელში არ უჭირავს ის, მაგრამ მას ფსიქიკურად აქვს. ანუ ქალს აქვს ფალოსი ისე რომ მას ის არ აქვს, არ ფლობს მას. Oui. Donc voilà ce que je voulais vous dire ce soir. On aurait eu d'autres choses à dire, mais c'est l'essentiel de ce que je voulais vous dire. Merci Christian. On va traduire aussi votre texte qui est très clair et aussi très basique. Je vais distribuer entre nos étudiants qui s'intéressent de Lacan d'ailleurs et qui attaquent les séminaires directement, qui n'est pas la chose très facile. Quand on est seul surtout, alors qu'avec vous, on a un petit espoir et avec vos collègues qu'on va comprendre quelque chose mieux que dans la lecture solitude, dans la solitude. Merci beaucoup, Christian. Christian Hoffmans. Peut-être vous aurez le temps pour des questions, pour Oui, on a le temps. კითხვები თუ გაქვთ, კითხვები რო დავსვათ. ოღონდ რა თქმა უნდა, ძალიან ისე ლიმიტირებული ვართ ცხადია დროში, ბევრი მონაწილეა, ბევრი კითხვა შეიძლება იყოს და ყველა ვერ დავსვათ. კითხვა არა, უბრალოდ ძალიან დიდ მადლობას გადაგიხდით ასეთი შესაძლებლობებისთვის თქვენს და ბატონო ხსენებელსაც. მადლობთ თქვენს რომ დაინტერესდით. მე მაქვს კითხვა თუ შეიძლება. ანუ ჩემთვის არ იყო ბოლომდე გასაგები, ანუ აი ეს ქალს აქვს ფალოსი ფსიქიკურად, ხო? ანუ არა ფიზიკურად, მაგრამ ფსიქიკურად, მაგრამ აი ეს კასტრაციის სხვა ფორმა შეინიშნება ქალებთან, აი ეს კასტრაცია რაში მდგომარეობს ზუსტად მე მგონი არ ახსენა თუ მე გამომრჩა. C'est intéressant. Vous avez dit que la femme, c'est Lacan qui dit que la femme a le phallus sans l'avoir. Et non, elle l'est, oui. Le phallus sans l'avoir. Oui. Ça veut dire qu'elle est le désir sans avoir le pénis, quoi. C'est ça ce que ça veut dire. Oui. Bien, c'est ça ce que je traduis juste comme ça. Oui. Mais vous avez dit aussi que bien sûr, la jouissance féminine, c'est pas toujours la jouissance phallique, et il y a aussi la castration chez la femme. Et quelle est la castration chez la femme? Quel est le statut de la castration chez la femme qui n'est pas celle de l'homme? De l'homme, sens simple, avoir ou de ne pas l'avoir, perdre ou de ne pas l'avoir. C'est là que Lacan dit la femme n'est pas toute. Hein, elle n'est pas toute puissante, comme on l'a vu dans la métaphore paternelle. Elle n'est pas toute. Mais elle est aussi pas toute dans la castration. Elle a un côté illimité, hein, que l'homme n'a pas par le fait d'avoir le phallus entre les jambes, quoi, comme on dit. Hein. Pardon? Tu vois? Et la femme n'est pas toute dans l'amour, hein, et elle n'est pas dans l'amour pour l'enfant, et elle n'est pas toute dans la castration, dans le sens où son désir n'est pas un désir fou,
mais en même temps, il a un côté illimité par le fait qu'elle peut procréer, tu vois. Voilà. ლაკანი ამბობს, რომ ქალი არ არის ყველაფერი, ის არ ავსებს ყველაფერს, არ მოიცავს ყველაფერს, რადგანაც ლიმიტირებულია სწორედ აი ამ მამის ოპერაციით. კასტრაციაშიც ის კასტრაციას ნიშნულად ხელიდან უსხდება, რადგან მას გააჩნია კიდევ სხვა ტკბობა, მაგრამ ამავე დროს მას შეუძლია ყავდეს ბავშვი და ასე შემდეგ. მართალად პასუხი კარგად მაინც ამოწურავთ, მე გავიგე რთულია. Vous avez dit la femme n'est pas toute. Oui, oui. Pour l'enfant. Elle n'est pas toute phallique pour l'enfant. Ah oui, toute phallique. Oui. Pas toute. Le pas tout de la. C'est ça ce que il s'agit. C'est ça. Oui. Ah non. Kali, ესე იგი, არ არის მხოლოდ ფალიკური ბავშვისთვის და რომ ის არსებობს და ფუნქციონირებს ფალიკური წესრიგის მიღმაც, ქალურობა. რაც ამავე დროს ნიშნავს იმას, რომ კასტრაცია მთლიანად არ მოიცავს და არ მოიხელთებს ქალს. რაც არ ნიშნავს იმას, რომ ქალთან კასტრაცია არ ვრცელდება, მაგრამ კასტრაციის საზღვრებს, რომლითაც მთლიანად არის შემოსალტული მამაკაცის ფსიქოლოგია, კასტრაციის საზღვრებს ქალი ნიშნულად არღვევს და ამ საზღვრებიდან, კასტრაციის საზღვრებიდან ქალი გაყავს სწორედ ბავშვის ყოლის სურვილს და რეალურ შესაძლებლობას. ძალიან დიდი მადლობა. J'ai intégré tout ce que vous avez dit comme conclusion. C'est-à-dire que, si vous voulez, c'est la différence. C'est pas la différence homme-femme au niveau anatomique. Ce sont deux positions différentes, deux positions subjectives différentes. Regardez, vous pouvez avoir un être humain, masculin ou féminin, qui prend la position de toute puissance de ne pas changer d'avis, par exemple. De ne pas changer? D'avis. Oui. D'avis. C'est comme ça, c'est comme ça. Hein. Oui. On dira c'est une personnalité forte. Hein. Alors qu'une position féminine, elle ne sera pas toute, hein, dans le sens où elle peut avoir un pied là et un pied ailleurs. Ça, c'est la position féminine. Elle n'est pas aussi bête que les hommes, c'est ça, en tout cas. Joli, ça. Oui, c'est vrai. C'est pourquoi qu'on est. Ah oui. Magalitat. Ailleurs. C'est l'ailleurs. Oui. Il y a l'ouverture des autres possibilités. Oui. C'est ça, c'est ça ce que vous avez dit, de créativité. Ça veut dire que c'est. Ah non. Exactement. მაგალითად, საქმე მარტო ანატომიურ დიფერენციაციას კი არ ეხება ქალსა და მამაკაცს შორის, არამედ მაგალითად ფსიქიკურ პოზიციას ქალის და მამაკაცის, რომელიც ფუნდამენტურად განსხვავდება ერთმანეთისგან. მაგალითად, მამაკაცის პოზიცია შეიძლება იყოს ასეთი: მე არ შევიცვლი აზრს. ან მე ამასთან დაკავშირებით აზრს ვერავინ შემაცვლები, რაც მამაკაცისთვის შეიძლება კასტრაციის თვალსაზრისით იყოს და ასე შემდეგ. მაშინ როცა ქალი ერთის მხრივ შეიძლება იცავდეს გარკვეულ პოზიციას და გარკვეულ აზრს, მაგრამ ამავე დროს განიხილავდეს სხვა შესაძლებლობებს, რომ ეს არ იყოს სამკვდრო სასიცოცხლო ამბავი მისთვის, რომ პირდაპირ ვთარგმნოთ ის, რაც კრისტიან ჰოფმანმა თქვა, რომ ქალს ერთი ფეხი აქ, ფალიკურ ლოგიკაში, სადაც მამაკაცის მასთან ერთად იძახის, რომ აზრს ვერ შემაცვლევინებთ და მეორე ფეხი აქვს სხვა ტერიტორიაზე, სხვა შესაძლებლობებში, რომელსაც საერთოდ არც კი განიხილავს მამაკაცი საკუთარი კატეგორიულობის გამო. ანუ მისთვის სიკვდილის სიცოცხლის საქმეა. მაშინ როცა ქალმა შეიძლება დათმოს არა სისუსტის გამო, არამედ იმის გამო, რომ ფალოსის მიღმა კიდევ განიხილავს რაღაცას. ეს არის პათოფალიკეს ამ მნიშვნელობით იხმარება ესე იგი. რომ ça nous aide un peu de sortir de phallocentrisme freudien, surtout quand il écrit dans les 5 conférences et sur la féminité, son article, tout ça. Ça libère la psychanalyse de cette un peu de cette binarisme.
ce binarisme, oui, phallique, châtré, et que, oui, c'est très intéressant. კიდევ ხომ არ არის კითხვა? გამარჯობა, მე მაქვს კითხვა თუ შეიძლება. დიახ, აი ვერ ხედავთ თქვენ სახელი. ჩანვარ? არა, მაგრამ მესმის თქვენი. აი, არა ვშოს. მოგლეთ, მადლობა პირველ რიგში მოხსენებისთვის. ერთი აკითხვაც გამიჩნდა, იყო ესეთი, რომ მომხსენებელმა ახსენა ესეთი რაღაც თუ სწორად მახსოვს პლაცენტას თეორიაზე, ხო? ლაკანის პლაცენტას თეორია თუ სწორად გავიგე. დიახ, პლაცენტა როგორც ობიექტი, დიახ, პირველად. ხო, ეს ასე ვთქვათ, ფსიქოანალიზში ობიექტურ თეორიებთან თუ არის რაიმე კავშირში და საერთოდ რა როლი უჭირავს ამას თუნდაც დანაკარგებისა და თუნდაც სეპარაციების განცალკევების ფოთვების კუთხით, ანუ რა არის ეს ბავშვისთვის, იმიტომ რომ ეხლა ფსიქოანალიზში ეს მრავალ მესმის მსგავსი კონცეფტი პლაცენტას თეორიის და საინტერესო იქნებოდა უფრო მეტად მომესმინა ამ თემაზე. მადლობა. Il vous remercie pour votre brillante conférence et il pose la question sur le placenta. Qu'il dit qu'il n'a jamais entendu de parler de placenta comme quelque chose qui se sépare du corps et qui tombe et qui est quelque chose voué à la perte. Et il dit, est-ce qu'on peut un peu dire un peu plus, quelle est la place de cette placenta dans des relations d'objets, object relation, dans la psychanalyse par exemple? Est-ce que ça peut jouer le rôle, dans l'angoisse de séparation ou dans la clinique de la perte en général, du perte, du deuil et de la séparation? Oui. J'ai donné l'exemple de ces adolescents qui s'enferment dans leur chambre pendant des mois. C'est une régression placentaire, hein, tu vois. Mais on peut aussi, en partant de l'idée que dès notre naissance, nous sommes coupés d'une partie de nous-mêmes par la coupure du placenta. Hein. Nous ne sommes jamais des êtres complets, quoi. Hein. C'est ça ce que ça veut dire. Et qui n'a pas eu le sentiment, la nuit en se réveillant, de chercher l'autre dans le lit qui n'est pas là, quoi. Hein. Alors qu'il n'y a peut-être même pas de partenaire, mais on a l'impression qu'il y a une partie qui manque, qu'on cherche dans le lit, quoi. Hein. Oui. მოზარ მაგალითად ჩვენ თქვით ერთ-ერთი მაგალითი, როცა მოზარდები იკეტებიან, მაგრამ ეს უფრო მეტია ვიდრე უბრალოდ მოზარდი, რომელიც თავის ოთახიდან ძნელად გამოდის, აი უბრალოდ გადაკეტილი თავის ოთახში მთლიანად მოზარდი, რომელსაც საჭმელსაც კი კარებთან აძლევენ კლინიკური შემთხვევები, რა ამას უწოდეთ ჩვენ პლაცენტარული რეგრესია. რაც ნიშნავს იმას, სხვაგვარად პლაცენტაზე როცა ვილაპარაკეთ, რომ ადამიანი დაბადების მომენტიდანვე კარგავს საკუთარ ნაწილს, ის წყდება საკუთარ ნაწილს და დაბადების მომენტიდანვე უკვე დანაკარგთან აქვს საქმე. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ადამიანი არასდროს არ არის კომპლეტ, ანუ სავსე და სრული და დასრულებული. ყოველთვის არის რაღაც, რაც მე მაკლია და რასაც მე გამუდმებით ვეძებ. მაგალითად, როდესაც ადამიანს შფოთვით ეღვიძება და სავის საწოლში ხელით ეძებს გვერდზე ვიღაცას. არ არის აუცილებელი რომ მაინც თავის პარტნიორს და ცოლს და ქმარს ეძებდეს, არამედ უბრალოდ გვერდზე ეძებს ვიღაცას. ან რაღაცას და თვალს რო გაახოს ხშირად იქ არავინ არ არის. On peut aussi prendre l'exemple quand vous sortez le soir, vous voulez être bien habillé, hein, et vous mettez, même si vous mettez votre smoking ou votre plus belle robe, hein, vous sortez et au moment de rentrer dans la salle de bal, par exemple, vous marchez dans une merde, quoi. Hein? C'est-à-dire qu'on n'est jamais complet. Hein? Il y a toujours quelque chose qui merde. Il y a toujours quelque chose qui manque. Hein? Ça, c'est surtout la question vestimentaire et exemplaire dans ce cas-là, surtout. Il y a toujours qui ne va pas. Hein? Parce on ne se rend pas
complète à 100%, jamais. Il y a toujours quelque chose qui ne va pas, c'est vraiment. ანუ სხვა მაგალითი შეიძლება ავიღოთ, როცა მაგალითად საღამოს გამოვდივართ კარგად ჩაცმულები, გვაცვია საუკეთესო სმოკინგი ან საუკეთესო საღამოს კაბა და მივდივართ ბალზე ან წვეულებაზე საღამოს საცეკვაოდ და შესასვლელთან განავალში ჩავაბიჯებთ ფეხს. ანუ რაც ნიშნავს იმას, რომ არასდროს იდეალურად და საუკეთესოდ და სავსედ არ ვიქნები. და თუ კი მივაღწია ამას, მაინც მოხდება რაღაც, რაც საბოლოო ჯამში ამ სისავსის განცდას ეხლავე წავიკითხა უბრალოდ წავიკითხავ, იმიტომ ყველაფერს ერთად გავაკეთებ გენესვალი. სხვა ყვედურობა რომ ჩატის კითხვებს ვერ კითხულობ. ანუ ყოველთვის მოხდება რაღაც, რაც მე განმაცდევინებს ნაკლს. Après, il y a des questions dans le chat et j'ai eu un petit reproche que je ne les réponds, je ne les pose pas, je ne les traduis pas. თქვენ კითხულობთ, რომ ჰომოსექსუალებთან ეს პროცესი როგორ მიმდინარეობს, როგორ ხდება გადალახვა მაინტერესებს. რისი გადალახვა? მეც მაინტერესებს ჰომოსექსუალობის შემთხვევაში რა ხდება? რა ხდება? რასთან დაკავშირებით? დასვით კითხვა. ანუ ფორმულირება გააკეთეთ, თქვენოთ ჰომოსექსუალობის შემთხვევაში რა ხდება, მაგრამ რა კონტექსტში, ანუ ბარემ ბოლომდე თქვათ და რომ პასუხიც მივიღოთ სწორი. თუ შეიძლება რომ კიდევ ჩავეკითხო რაღაც პატარა კითხვა მაქვს, მადლობა პასუხისთვის. არა, აი, ბოდიშით მე აქ უმასშვები პასუხობ კითხვის დამსმელს ჰომოსექსუალობასთან დაკავშირებით რა ხდება, მაგრამ რასთან ჰომოსექსუალობა რასთან დაკავშირებით? Il y avait une question par rapport à l'homosexualité, mais la question n'était pas, je ne sais pas si, qu'est-ce qui se passe dans le cas de l'homosexualité? Mais dans quel sens, je n'ai pas compris très bien. Qu'est-ce qui se passe dans le cas de l'homosexualité? Oui, alors ça, on peut dire une chose quand même, il faut le dire ça. Sur l'homosexualité, Freud, il dit très clairement, pour ce qui nous intéresse de la pulsion, hein, il dit dans les 3 essais sur la théorie sexuelle, il dit que l'objet de la pulsion n'a aucune importance. Il n'y a pas de lien naturel entre l'objet et la pulsion. Et même l'identité sexuelle de l'objet n'a aucune importance. J'ai vu comme ça dans ma pratique une femme qui n'était pas homosexuelle, hein, elle se tourne d'un seul coup au bar et elle tombe amoureuse de la personne à côté d'elle. Et c'est après seulement qu'elle s'est rendue compte que c'était une femme. Hein? C'est ça la pulsion. Pardon? Et c'est une femme, à côté d'elle, il y a une personne. Elle se tourne au bar où elle était assise et elle tombe amoureuse de son voisin. Hein? Mais en fait, son voisin était une voisine. Et voilà. ანუ ჰომოსექსუალობის საკითხი მნიშვნელოვანია, როცა ლტოლვაზე ვლაპარაკობთ, რადგანაც ჩვენ შეგვიძლია ფროიდი მოვიშველიოთ, ამ შემთხვევაში და ფროიდის 3 ესე სექსუალური თეორიების შესახებ, როდესაც ის ამბობს, რომ ლტოლვისთვის ობიექტს არავითარი მნიშვნელობა არ აქვს. არავითარი მნიშვნელობა არ აქვს ლტოლვისთვის ობიექტის სქესს არავითარი მნიშვნელობა არ აქვს. და რაც თავია, აგრეთვე ობიექტის სქესობრივ იდენტობასაც არ აქვს მნიშვნელობა ლტოლვისთვის. და კრისტიან როფმანს აკუნდება შემთხვევა პაციენტის, როდესაც მან თქვა, რომ ბარში ვიყავი ღამეო, ქალი ლაპარაკობს და ჩემს გვერდით იყო მეორე ადამიანი, გვერდით ბარში სკამზე და მე უცბად ის ძალიან შემიყვარდა და მხოლოდ ცოტა მოგვიანებით აღმოაჩინე, რომ იყო ქალი. ანუ ლტოლვა ამ თვალსაზრისით არ დაგიდევთ სქესობრივ დიფერენციაციას.
მისთვის თავარია მიზანი, ანუ დაკმაყოფილება. მეც მაქვს კითხვა თუ არის კიდევ დრო. დიახ, ვერ გხედავ თողან. კამერა ჩართული მაქვს და იმედია აინთება. ანუ რამდენიმე შეკითხვა მაქვს და იმედია სწორად ჩამოვაყალიბებ. ერთი ბარემ პლაცენტასთან დაკავშირებული საკითხს უკავშირდება და ბარემ იმით დავიწყებ. ანუ ეს განცალკევება ხომ არის, ანუ ხომ არ ხდება ერთბაშად, ანუ ხო ხდება ბიოლოგიური პროცესი და ასე შემდეგ, ხო ხდება მომზადება სხეულებრივად, რომ რაღაცისგან გამოიყოს. და მაშინ თუ კი ეს ბუნებრივი პროცესია, რატომ არ აქვს ამხელა, ესე რომ ვთქვათ, რატომ არის ამხელა განცდა დანაკლისის, ანუ ეს სიტყვა დანაკლისი დეფექტი თუ რა ვიცი, რაც იყო მთელი ამ ლექციის განმავლობაში, რაღაცა თითქოს მაინც ნეგატიური შინაარსით არის დატვირთული და ანუ ეს ბუნებრივი პროცესი თუ არის, მაშინ რატო ხდება ასე, თუ ეს მიზეზი ხომ არ შეიძლება იყოს, რომ თქვათ ორსულობის პერიოდში ან მშობიარობის ან ჩვილობის პერიოდში მოვლა ხდება არასწორად და ანუ რამე ბიოლოგია ხო არ უზრუნველყოფს ამას. მეორე, რაც მაინტერესებს ეს არის, რომ როდესაც ბავშვები იბადებიან და არ ხდება დედასთან კონტაქტი, ანუ თქვათ საკეისრო და ასე შემდეგ და ბავშვები ამ ცალკე ოთახში არიან ხოლმე ინკუბატორი ან ასე შემდეგ. რამდენად აისახება ანუ სექსუალური ტოლვის კონცეპტი მაგ დროს რა გავლენას ახდენს ეს მაინტერესებს ნეგატიურად ამაზე ამ ორზე შევჩერდეთ იმიტომ რომ უკვე 11 საათია და მეც დავიწყე ამ ორზე თუ მეორე კითხვა დაასრულეთ მეორე კითხვა პირველი ყველაზე მნიშვნელოვანი იყო და მეორეს არა უშავს აჰა კარგით მე ორივეს დავსვ სამს ვერა მადლობა Alors, c'est encore la question de placenta. Placenta, apparemment, c'est vraiment l'objet qui était trop noyé dans au fond de notre inconscient, et ça se réactualise des choses. Si cette séparation entre l'enfant et la placenta, si cette perte est quelque chose de naturel, de très physiologique, c'est-à-dire naturellement, non pas naturellement, instinctuellement, génétiquement déterminé, si on peut dire, instinctuellement déterminé que ça doit advenir cette perte. Pourquoi chez l'être humain ça provoque si grande béance, trou et tout cette des choses si biologiques et si naturelles qui va de soi chez l'animal, par exemple. Pourquoi chez l'homme ça fait du bruit? Et l'autre chose, juste si vous voulez, si vous aurez le désir, vous pouvez répondre. Quand les enfants sont nés, mais dès le départ séparés de leur mère, qui sont dans l'incubateur ou dans la machine à cause de leurs problèmes, c'est-à-dire toute la psychanalyse et néonatologie. Comment la pulsion se constitue dans ce cas-là? Oui. Non, mais je vais vous répondre d'abord sur la première question un peu à côté, mais vous allez comprendre le lien. Nous ne sommes pas, c'est là qu'on comprend, c'est une très belle question, on comprend que nous ne sommes pas des êtres biologiques, que biologiques, hein? Même si avec le Covid, on découvre qu'on est des êtres biologiques, nous ne sommes pas que biologiques, hein, du fait même que nous sommes des par-l'être, comme dirait Lacan, des êtres parlants, quoi. Hein? Et ça, c'est très différent. Et même notre corps, on est transformé. Hein? Et pour vous donner un exemple, avec le placenta, vous savez, il y a beaucoup de femmes sur le divan qui révèlent un fantasme où elles pensaient que l'enfant naissait par le nombril. Hein? Ça veut dire que nous portons sur notre corps la coupure du placenta. Elle est là, sur le nombril, nous portons la signature de cette perte. Donc, nous réalisons cette perte, forcément. Hein? Oui, ანუ ძალიან კარგი კითხვაა, მადლობთ თქვენი კითხვისთვის. ჩვენ არ ვართ, ჩვენი სემინარიდან ჩანს, რომ ჩვენ არ ვართ მხოლოდ ბიოლოგიური არსებები, თუმცა COVID-მა კიდევ ერთხელ გაგვახსენა ჩვენი ბიოლოგიური ნაწილი, რომელიც ისეთივეა როგორც ცხოველთან, მაგრამ
ადამიანი არ დაიყვანება ბიოლოგიურ არსებობაზე, ჩვენ ვართ როგორც ლაკანი ითხოვდა მოლაპარაკე არსებები, მეტყველი არსებები და ლაკანის ნეოლოგიზმია parler. Parler ნიშნავს ფრანგულად ლაპარაკს, être არსება, ანუ და parler არსება, რომელიც ლაპარაკობს ფუნდამენტურად და ეს თავად ეს ფაქტი მეტყველების ჩვენს სხეულის ტრანსფორმაციას ახდენს, ჩვენს სხეულზე ტოვებს თავიდანვე ყვალს ეს დისკურსები და მაგალითად პლაცენტაზე რო ვთქვათ, ბუნებრივი არაფერი არ არის ფსიქურ ცხოვრებაში, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ქალი დივანზე, ანუ ანალიტიკურ დივანზე ფსიქოანალიზის პროცესში შობს კი არა გამოააშკარავებს, იტყვის, ილაპარაკებს ფანტაზმზე, რომლის მიხედვითაც ბავშვი იბადება ჭიპიდან. რომ ეს ფანტაზმი ხშირად ქალებს აქვთ, რომ ჭიპის ჭიპილარი კი არა, ჭიპლარი ის არის, რაც მოყვება, მაგრამ ჭიპიდან იბადება ბავშვი, როგორც მითში და ასე შემდეგ. და თავად ამ პლაცენტის დანაკარგი, როცა ჩვენ კარგავთ მას, სამუდამოდ აღიბეჭდება ჭიპის სახით სხეულზე. Alors, pour la suite de la question, je ne suis pas un spécialiste de la périnatalité, mais je sais que on demande aux parents de venir voir l'enfant et ils peuvent, avec des gants et tout, ils peuvent toucher le corps de l'enfant et lui parler, quoi. Comme dans les réanimations d'adultes. Hein, il faut continuer à parler à la personne qui est dans le coma, la toucher même. Hein, parce que le toucher fait vivre le corps, continue à faire vivre le corps et lui parler, bien sûr. Hein, c'est ce qu'a découvert Spitz après la Deuxième Guerre mondiale, où il s'est rendu compte que lorsqu'on ne s'occupait des enfants que pour leurs besoins de survie, eh ben, ils peuvent se laisser mourir, quoi. Ouais. C'est l'abandonnisme de Spitz. Hein? Თქვენ მეორე კითხვას რომ ვკასო, მე არ ვარ პერინატალური ფსიქოლოგიის სპეციალისტი, მაგრამ ძალიან ხშირად პერინატალურ, ასე ვთქვათ, აი როცა ინკუბატორში აგრძელებს ბავშვი ხანდახან თვეზე მეტხანს ყოფნას და ამ შემდეგ რომ გადარჩეს და მოწყვეტილია დედის სხეულს, მშობლები მოყავთ რეგულარულად მოყავთ, ხელთათმანებს აცმევენ და ხელებს აყოფინებენ ინკუბატორში და სთხოვენ რომ ისინი შეეხონ თავიანთ ბავშვებს. რომ ხელით გქონდეთ კონტაქტი და თან ელაპარაკონ კიდეც. რატომ? იმიტომ რომ და ეს აგრეთვე ზრდასრულთა რეანიმაციულ განყოფილებებშიც ხდება, როცა ადამიანი კომაშია ან კომატოზურ მდგომარეობაში უშვებენ ახლობლებს, რომ მან ელაპარაკონ და შეეხნონ ისინი, რადგანაც შეხება აცოცხლებს სხეულს, სიცოცხლეს შთაბერავს, სხეულს ცოცხლად აქცევს, რომელიც უფრო მეტად სასულია სიკვდილისკენ. და რენე შპიცმა სწორედ საფრანგეთში მეორე მსოფლიო ომის დროს, როდესაც იკვლია hospitalisme qu'il a donné le nom, c'est ça? René Spitz. Hospitalisme, oui. Hospitalisme. ანუ როცა რენე შპიცმა იკვლია ჰოსპიტალიზმის ფენომენი ბავშვებთან, ნახა რომ ბავშვები, რომლებიც მოწყვეტილი იყვნენ, მშობლებს და ჩვილი ბავშვები და ინსტიტუცია ყველაფერს აკეთებდა მათი მხოლოდ მოთხოვნილების დაკმაყოფილებისთვის, ანუ კვება, დაბანა, შეხვევა და დაძინება. და მხოლოდ მოთხოვნილებას პასუხობდნენ და არალ ტოლვას, ეს ბავშვები კვდებოდნენ. ბევრი მათგანი სომატური რიგის აშლილობას ხვდა და საბოლოო ჯამში ეს სიკვდილითაც თავდებოდა. ანუ ბავშვი არ არის ბიოლოგიური არსება, რომელსაც თუ აჭმევდა როგორც ძაღლის ლეკვს, მაგალითად, თუ აჭმევდა წყალს მისცემდა და დააძინებ, გადარჩება. სიყვარულიც უნდა. მადლობა დიდი. Bon, c'était tellement passionnant, alors que je suis un traducteur émotionnel, ce qui me fait, mais après, je suis très content. Hein, quand dans notre association et dans notre cercle géorgien, on a cette possibilité. Donc, merci, bonne fête de fin d'année, et puis à bientôt au colloque, j'espère. Hein? Oui. Moklet, ბედნიერ შობა ახალ წელს გისურვებთ ბატონი ქრისტიან ოხმანი და შევხვდებით რა თქმა უნდა თბილისში 4-5 ივნისს
ამჯერად კავკასიის უნივერსიტეტში, ადრე ილიას უნივერსიტეტი იყო, რომელიც მას ფინანსობდა და ასე ერთი უნივერსიტეტიდან მეორეში ვივლით და მესამეში. იმიტომ რომ დარბაზები ყველგან დიდია. Merci beaucoup Christian. Merci. Bon Noël, bon vacances. შესაძლებლები გადაეცით. ძალიან დიდი მადლობა. Merci beaucoup monsieur Hoffman. ჩვენც გილოცავთ. Au revoir. კარგად იყავით ნახვამდის. ნახვამდის დიდი მადლობა. თქვენ გილოცავთ და დიდი მადლობა.